ფაქსის ერთ-ერთი მონაწილე შემოვიყვანოთ ეთერში, რომელიც საავადმყოფოდან გვერთვება. მადლობა მას, რომ მოიკრება ენერგია და იქნება ჩვენი სტუმარი ლევან ბუდაღაშვილია ჩვენთან. მოგესალმებით. ხედავთ დაზიანებებს მის სახეზეც. მოგესალმებით ლევან, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში როგორ გძნობთ თავს გითხარით? გაცილებით უკეთ გუშინდელთან შედარებით და გაცილებით მხნეთ საერთოდ ვიტრე აქამდე. რა მოგცათ ეს დამატებითი ოპტიმიზმი გაგვიზიარეთ. შეგვიძლია გამოცნობა, მაგრამ მაინც გაგვიზიარეთ. ნაცაღან სხვა ზუნ რამდენიმე ზუნელს ვესაუბრებოდი და რა მომცა და ანუ ფორმულირება რო გავაკეთო იყოს ასე კი ჩემცემას და არა რუს უკანონს. ანუ ესეც ეს ფორმაც კი მაწყობს რა, ხო ხდებით? ანუ არავით არ ის მომენტი არ მაქრო რაღაცა ცემა რამეს წვეს ან რამეს აჩერებს. პირიქით. ანუ არ მიუხედავად იმისა, რომ აი ადგილი არ გვაქვს ალბათ დატოვილი მე და იმ მეორეს თორნიკეს, სადაც არ მოხვდა და არ გვირჩეს და რა ფორმითაც არ გვწემეს, მიუხედავად ამისა, აი ანუ სხვა შემართება ვერც გვექნებოდა და სხვა შემართებით ვერც მოგვექნებოდა. თორნიკე არის მასწავლებელი, რომელიც იმყოფება თქვენთან ერთად იმავე საავადმყოფოში, თუ სწორად ვიცით. ლევან, მოგვიყევით თქვენი ისტორია, როგორ მოხდა, სად იყავით აქციაზე, რა საკეთებდით იმ დროს, როდესაც დაიწყო? იმდენად მარტივი ისტორია მაგ და იმდენად მარტივი აღსაწერა, თუ აი ძალიან ბანალურადაც კი შეიძლება რომ მარტივი იყოს რა, ანუ არაფერი რაღაცა განსაკუთრებული, ანუ დაშლის მერე მომენტი არ ყოფილა რა ჩემი. პრინციპში კადრებითაც რო შეხედოთ, ანუ ჩემით დაიწყო ის მთელი პროცესი, ანუ ჩემით ოღონდ რას გულისხმობ. რაღაც მომენტში ზედა მხარეს ჩვენ პარლამენტის უკანა მხარეს ვიყავით რა, მეორე მხარეს ვიყავით და რაღაც მომენტში ორი მხარე იყო დაკეტილი და ზედა სკვერის მხარე იყო გახსნილი. რაღაც მომენტში ზედა მხარე დაიკეტა, ჩაიკეტა, ოღონდ აბსოლუტურად სხვა შავფორმიანები ჩადგნენ და ეს რო ჩაიკეტა ეს პარლამენტი, ეს ზედა მხარეც რო ჩაიკეტა და რო დაიძახეს რომ ალყაში გვაქცევენო, ჩავრთე ლაივი, იმიტომ რომ ქვემოთაც იდგნენ ჩემიანები, ჩემი მეგობრები, ვიღაცები და უბრალოდ ამათთვის რომ ვანიშნე რომ მეთქიზებით უკვე ჩაგკეტეს და რაღაცას გვიპირებენ რა, ამას ტექსტიც ვამბობ თუ სწორად მახსოვს, რომ მეთქი რაღაცას გვიპირებენ უკვე რა, ეს წყლის ჭავლით რომ მოგვიშვირეს და დაგვემიზნეს და ამ მომენტში ეს ლაივი რომ ქონდა ჩართული, ვიღაცამ დაიძახა რომ ესო ხარებას ბიჭები, ხარებას ხალხიაო რა, ხარებას ბრიგადაო, ვიღაც მომიტრიალდა და მეკითხება რომ ბიჭო ხარება ვინ არის? ხო და რა მეთქი ამათი უფროსი, ამათი დედაც ვატირეთქო ხელი გავიშვირე რა ამათკენ და ეს ხელის გაშვერა იყო და ვიღაცამ ესე გაწია ეს ბიჭები, ესე თითით მოგნიშნა რამოდენიმე ადამიანი, აი ესე გამოიშვირა, თითით მოგნიშნა რამოდენიმე ადამიანი და აი ფაქტიურად ვერც მოვასწარით გააზრება რა, იქიდან გადმოფრინდნენ ესენი, გადმოვიდნენ და აი ხალხს კი არ დაერივნენ. იქ კადრებშიც ჩანს რა, პირდაპირ, ანუ პირდაპირი დევნა რა, ანუ არავის არ ეკარებოდნენ აი მონიშნულ ადამიანებზე, პირდაპირი იერიში და პირდაპირი დევნა რა, აი გამოვდივარ და მე მომდევს, ხო ხდებით? იქ არავის არ ეკარებს. ხო და აი მაგ, ანუ ვერსად ვერ გავიქცეოდი, ერთი მხარე დაკეტილია, მეორე მხარე დაკეტილია და უბრალოდ აი მეთქი რა, ხო ხდებით? ინსტინქტია. ეს თავადის იყო, ანუ ეს ხარებას ახალი ცნობილი პირი იყო, ვიზეც ამბობთ რომ აი თქვენზე მიუთითა, თუ არ ვიცი, ანუ ვინც მიუთითა ის არ ვიცი ვინ იყო, ანუ ხო ხდებით? იქედან ანუ ამნაირ ასეთი აგრესიული აქამდე არასდროს არავინ არ მინახავს რა, იქედან პირდაპირ გვაგინებდნენ, გვანწყობდნენ რა, იქედან გვემუქრებოდნენ და ერთმა დაზე რო ესა დამიძახა რომ ანუ მე რო ხელი გავიშვირო რა მეთქი ამათი უფროსი, ანუ ამათი უფროსი, ამათი დედაც ვატირეთქო, ხო? იქედან ვიღაცამ მოიხსენე ერთი, მოიხსენე და მოიხსენი მე, აჰა მოიხსენი მეთქი რა არის მეთქი და აი რომ მოიხსენი და დაიწყეს კიდევაც აი იქიდან გადმოფრინე, გადმოხდნენ და რომ გამომეკიდნენ იქ მოკლედ ვეღარ მოვასწარი და ჯერ იქ ხო ნუ კადრებში ჩანს რასაც მიშობიან, მაგრამ ის არაფერი არ იყო, საერთოდ არაფერი არ არის, აი რომ შემათრიეს მე უკვე იმ სპემაში რა, სპეცნაში რა, აი კორდონში რა, იქ ნუ იქით არ იქ უკვე აღარ მახსოვს აი როგორი რაღაცები იყო, იცით? ერთ დარტყმაზე ვითიშებოდი და მეორე დარტყმაზე ვფხიზლებოდი რა, ანუ იმდენი ხდება ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი და განსაკუთრებით იყო, ანუ აი თავის არე ქონდათ არჩეული თავი და სახე რა, რომ რანაირათაც არ ვცდილობდი სახის დამალვას, ხო? აი ხელით გაც მაწევინებდნენ იმას ხელს და ფეხს ისე მიტყავდნენ სახეში და თავში რა, და ეს ცემაცემით გამიყვა, ანუ გამატარეს მთელი ეს სპეცნაზი, ეს ფარიანი და ეს ისენი პლასმასებიანი ხალხი
და უკვე რო აი ქუჩის მხარეს რო აღმოჩდი, ხო, იქ ვიღაცა უბრალოდ დაიძახა, რომ იღებენო და იქ გამიშვეს ხელი. და იქ რო გამიშვეს ხელი, მეთქი დამანებეს თავი და წამოვდექი რა, რომ მეთქი გამოვერიტო. არა რომ გადავდგე აი ორი სამი ნაპიჯი, გავითიშე, ვეღარ შევძელი, გავითიშე და წავიკეცი. და აი რო წავიკეცი და დავეცე აი დაცემის მომენტში, ისევ გამოვფხიზდი. და აი რო გამოვფხიზდი, თვალი რო გავახილე, ესენი კიდე მოგონდა ჩემკენ და კიდე რო დამე, აი ანუ დაგდებულზე კიდე რო მეთქი იქნება არ დამარტა რაღაცა ხელი ავიფარე და დაგდებულზე კიდე რო ზემოდან შემდგნენ ვიღაც გადამეფარა, აი არ ვიცი რა, კრიმინალური პოლიციის სუს განსხვავებული ფორმა იყო. კრიმინალური პოლიციის თუ ვიღაცა გადამეფარა, რომ მკვდარია უკვე დაანებეთ თავიო და ანუ მაგ დროს შემეშვნე და მომკიდეს ხელი და შემაგდეს იმაში მარშუტკაში. ხოდა მარშუტკაში მე მარშუტკაში გამაჩერეს რაღაცა პერიოდი 20 წუთი, მერე დამადეს ხელგორკილები ზურგსუკან და გადმომიყვანეს პატრულის მანქანაში, რომ უკვე უნდა წავეყვან. მაგრამ რო დაიძრა პატრულის მანქანა, ვიღაცამ დაიძახა, რომ გააჩერე. რო გაჩერდა ეს მანქანა, ხო, გავიხედე და დავინახე, რომ ის ანუ ისევ იგივე ტიპები ისევ მოდიოდნენ რა და მე უბრალოდ პატრულს ვითხარი, რომ მეთქი ფიზიკურად ვეღარ შევძლებ და მეთქი შარია თქვენთვის შემოგაგდებით რა და უთხარი აღარ მცემოდო რა. ხო და კაიო დამშვიდიო, არაფერი არ იქნებოდა და ამ პატრულმა ესე ზურგ შექსებით ესე წრეში დადგნენ, გავიდა პატრული, გაერიდა მანქანას, მოვიდნენ ეს ტიპები და ანუ მე ანუ ახლა უკვე კადრებით, ფოტოებით რაღაცა ინფორმაციით იმითი, ანუ მოვიდა თვითონ ეს ხარება რა, გამოაღო კარები, კამერით მიიღებდა, მამეორებინებდა გამოდნებით, გაიმეორე რა გვარი ხარ, გაიმეორე რა ქვია, თანაი ნუ ვერ გეტყვით რა, ვერა გიხსნით რანაირი რადონის შეურაცხყოფა და დამამცირებელი შეფურთხება, თავში ხელის ჩარტმა და გარშემო ესენის უყალაც ცდილობდნენ, თარო აი ყოველას ჩაერთა რა, ხო ხდებით აი მანქანაში რო ეტენებიან, რომ ცდილობენ ერთმანეთს რო აჯობენ ხელის ჩარტმა და მუქარა აი არ ვიცი რა და თან ამ ყველაფერს მიიღებდა კამერით და ტექსტები, ანუ ხო ხდებით და ტექსტები, ანუ ყველაზე ისეთად რაზეც ტვინი რეაგირებდა იყო, რომ გვარი, ანუ გვარზე სუ მეკითხებოდა, გამოდგებით მეკითხებოდა, რა გვარი ხარ გაიმეორე, მეთქი ბუდაღაშვილი და ტექსტი მოაყოლა ესეთი, რომ ის გამექსა და შენ ხო ვერ გამექეცი და შენი ესე და შენი ისე და მეთქი ვინ ის რაღაცა, ხა მე ჩემთვის ფიქრობ და ის ხო მაინც და სუ იმეორებს რა, რომ ის ხო მაინც გამექსა და შენ ხო მაინც ჩაგავლე რა, შენ ხო მაინც ვერ გამექეცი და ანუ ჩემი ძმის ამბავი რა, ჩემი ძმის თემა რა, ხო ხდები და მე უბრალოდ ვეუბნებოდი, რომ მეთქი ვეღარ გავკაჩა, აღარ შემიძლია, მეთქი აღარ დამარტყად რა. ხო და მოკლედ აი თელმაგამბის მერე რო დამაფიქსირეს კამერით, მერე უკვე პატრული ჩაჯდა მანქანაში და წამომიყვანეს უკვე მომიყვანეს აქ იმაში რა ქვია შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ დიცენობაში რა. მაგრამ მარშუტკაში სანამ ვიყავი იქ მარტო, სანამ დამტოვე, სანამ რაღაცა გამჩრიყავდნენ რაღაც ტელეფონით მოვასწარი და რამოდენიმე ადამიანს მივწერე, რომ მეთქი დამაკავეს და ნაცემი ვარ, ან ტექსტიც მახსოვს ზუსტად, დამაკავეს და დალეწილი ვარ მომხედითო რა. ხო და ჩემმა რამოდენიმე მეგობარმა და ჩემმა ერთმა მეგობარმა, ანუ ჟურნალისტმა, მოკლედ ძალიან ბევრი იწვალა და შუაღამისას მიპოვა რა და შუაღამისას გადაგიყვანეს უკვე სამეცნიერო დაწ აი შოკის მომგვრელი ისტორია სწვებით და ამაზე ამბობს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყალბახიძე, რომ რამდენიმე ინციდენტი მოხდა და რამდენიმე პოლიციელი ხუნტა ნერვებმა საპატრულოდან ჩემ გადაყვანას არაპირებდნენ, საპატრულოდან ჩემ გადაყვანას სასწრაფოში არაპირებდნენ, იქ რო შემიყვანეს ხო, იქ იყო ახლა ზუსტად ვერ ვიხსენებ სახელებს და გვარებს და იქ იყო ლელოს პარტიის გენერალური დივანი იყო ის ირაკლი კოპრაძე. ხო, მადლობა იმის, იმიტომ რომ მოკლედ რა ძალიან ისე ხნეთ იყო და ძალიან მადლობა თქვენ. ხო და იქ რო შემიყვანეს ხო, იქ ანუ ფერზე ვერ ვიდექი რა, ვერ ვდგებოდი ფერზე რა, ორ კაცს ვეჭირე. ხო და იქ რო შემიყვანეს ხო, სისხლი გამდიოდა სახიდან მოკლედ რა და იქ რო გაფორმება დამიწყეს, ამათმა ატეხეს ამბავი, რომ სასწრაფო გამოიძახეთ, რასაკეთებთ, როგორ არის გაცინაცემი რაღაცა და უბრალოდ იძულებულები გახდნენ, რომ სასწრაფო დაეფიქსირებინა. მე რო უკვე სასწრაფო რომ მოვიდა, სასწრაფოსთანაც ეს პოლიციელები, ანუ რაღაცნაც, ანუ როგორი რაღაც იყო, იცით რომ აი წუთების ინტერვალებით მიდიოდა და გადათამაშება, კარგი პოლიციელი, ცუდი პოლიციელი, ერთი პოლიციელი მოვიდოდა და დამცინოდა
როგორც აი გეციაბაც მოყევი ერთი და როგორ რასთან მოკარი ფეხი და რაღაცა მეორე პოლიციელი მოვიდოდა და ვითომ ძალიან ისე მეგობრულად თავს მიხედე ძმაო და გაუფრთხილდი და აღარაფერი მოხდება მარა შენც ხო უნდა იცოდე რომ აღარ მოხდა ესეთ რაღაცებში რაღაცა ისენი და იქ ოღონდ გამუდმებით ექიმებთან ჩემს მაგივრად ჩვენების მიცემის ამბავი რომ აი ჩვენ ჩამოვარდით უკვე ჩვენება და რაღაცა ეთილი ჩემაში რა თქმა არეულობაში ჭყლეტვაში მოხდა და რაღაცა და უბრალოდ ქრეკიმემა ივაშკაცა მადლობა ლევან და ვიტყვი რომ ამას ვეღარ დავმალავ და ვეღარ გავაპრავებთო და ამიტომ წამოგვიყვანეს უკვე იმაში რა მადლობა კლინიკაში გადმომიყვანეს ლევან ძალიან დიდი მადლობა ისეთ ისტორიას ხვებით მოსყვებოდით ერთი მეორეზე უფრო მძიმეს არ გაწყვეტინებდით ჯანმრთელობას გისურვებთ ჩვენთან არის კიდე ძალიან მინდა რომ ამბიც უბრალოდ ანუ ლაპარაკს ვერ ახერხებს ჯერ რა ეს ხბა აქ დაზიანებული ძალიან თორნიკეს პედაგოგი თორნიკე მარუაშვილი მას ეძებდნენ დღეს სოციალურ ქსელთან ოჯახის წევრები როგორ არის ახლა შეგიძლიათ გითხრათ ხო და ან ძიმე ძალიან ხნეთ არის და იმას ნერვიულობს რომ მასწავლებელია და რაღაცა ბავშვები სადღაც სკოლა ყირა სასოყანი და ის ვერ მიყავს თორე ისე ფიზიკურად ხო ანუ ხბა აქ ძალიან ისე დაზიანებული და ვერ ახერხებს ლაპარაკს და ჭამასაც ვერ ახერხებს რა ჯანმრთელობას გისურვებთ სრადგა კეს რაბ გამოჯანმრთელებას გისურვებთ ლევან ორივეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გამონახეთ დრო